მოგესალმებით, ახლა 12-ის ნახევარია და იმედზე ქრონიკა პლუსის დროა. სტუდიაში თქვენთვის მე ნათიკა ბერძული და სალომე არშბომიშაო. ეს ქალაქი ასე ქვია დავით არჩვაძის პირველ ალბომს, რომელიც სულ მალე გამოვა. ქალაქური სიმღერების ავტორი და შემსრულებელი ამ პროექტზე დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა და მას ბრავო რეკორდსთან ერთად ახორციელებს. ალბომში 15 სიმღერა შევიდა, რომლებსაც დავით არჩვაძე ნანი ბრეგვაძესთან, მერაბ სეფაშვილთან, ლაშა ხუანთან, ნატო გელაშვილთან, თეატრალური კვარტეტთან, ნანი ბრეგვაძესთან და სხვა მომღერლებთან ერთად ასრულებს. ალბომის პრეზენტაცია ხვალ სიღნაღში გამართება. თემაზე საუბარს სტუმართან განვაგრძობთ. დღეს სტუდიაში დავით არჩვაძე გვეწია. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა. გელამშვიდობის. ჩვენ გვეხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმარი. როგორც ვიცით, ამ ალბომში გაერთიანდა სხვადასხვა ჟანრის სიმღერები. არის ასე როგორც მაყურებლისთვის ცნობილი, ასევე ახალი კომპოზიციები. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა სიმღერა? მე რა თქმა უნდა, ჯობია დავა კონკრეტო. ეს არის ჩემი პირველი ალბომი, ამ შემთხვევაში როგორც ავტორის, სიმღერების ავტორის, მოგესალმებით ასევე სასიმღერო ჟანრში პირველად საერთოდ ესე დავიწყე მოვაწეობა. ვარ მომღერალი აქტიური, მაგრამ ამ შემთხვევაში ბოლო პერიოდში ძალიან გავაქტიურდი როგორც ავტორი. ეს მუზა მოდის ღმერთისგან თავისთავად და მადლობა ღმერთს, რომ ძალიან ბევრი სიმღერა მათ შორის შეიყარა. სიმღერამ ძალიან ბევრი მეკითხება, სად არის დისკი, ალბომი და აი მე მინდა პირველ რიგში მახსენო სტუდია ბრაო და ბატონი ზაზა შენგელია, ჩემი უფროსი მეგობარი, რომელიც დაინტერესდა ამ პროექტით და ჩვენ ერთობლივად, ესე იგი, ურთიერთშეთანხმებით გავაკეთეთ ეს. და მართლა ძალიან საინტერესო რამ გაკეთდა ალბომი, სადაც შესულია ჩემი საავტორო სიმღერები, მათ შორის ორ სიმღერას მე თვითონ ვასრულებ. მაგალითად, ალბომი იწყება სიმღერით თბილისი. გია ჯოხაძის ლექსის შექმნილი სიმღერა, რომლის სათაურიც ამ ფრაზიდან, გვაჩვენო დისკი, ამ ფრაზიდან, ამ სიმღერის ფრაზიდან ამანაკვესი ეს ქალაქია. იმდენად რამდენადაც ამ ქალაქში ხდება ეს ყველა, ეს რეალობა, ერთმანეთს მოფერება, ქართული სიმღერა, ურთიერთობები, ეს ყველაფერი და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბრავო სტუდიას იმისთვის, რომ ძალიან ოჯახურად, ძალიან ესე უმაღლესი ხარისხით, პროფესიონალურად პირველ რიგში რაღაც ახლისკენ სწრაფვა და კეთება ძალიან მაღალი ხარისხით. ამ სტუდიაში ძალიან ბევრი პროექტი. თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ახსენეთ, რომ ეს იქნება ვარს, ეს არის ვარსკვლავური ალბომი და მართლაც იმდენ ვარსკვლავთან ერთად გაქვთ დუეტი ჩაწერილი. აი ამ შესახებ რომ მოგვიყვეთ, როგორ მოხდა რომ აი ამდენი ვარსკვლავი შემოიკრიბეთ და ამ ერთ დისკში სწორედ აი ესეთი უნიკალური სიმღერები გაერთიანდა. დიახ, კიდე გავმეორდები რომ ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა რომ თუნდაც აი ის ჩამონათვალე მომღერლებს, ეს მომღერლები ასრულებენ ჩემ სიმღერებს, მათ მოიწონეს ეს სიმღერები, გაითავისეს. აი ბატონი რომარ ცხილაძე, ნინო ქათამაძე, ნანი ბრეგვაძე, ეკა მამალაძე, მერაბ სეფაშვილი და სალომე ბაკურაძე, სხვა შორის აი დუეტებია ძალიან საინტერესო, ასევე ოთონ ემსაძე და ეკა მამალაძის დუეტია, დათუნამ გელაძეა, აი მაგალითად თინეიჯერულ ჰიტს დავარქმევდი ამ სიმღერას, ძალიან თანამედროვე ჟღერს. მე არ მინდა გამოჩეს, რა თქმა უნდა, ქართული ხმები, თეატრალური კვარტეტი და ძალიან საინტერესო გამოჩნდა. მე არ მინდა რომ ნეკასის კვერაძე, აი ასევე ნეკას ხსენებაზე, რა თქმა უნდა, ვახსენებ თბილისის კულტურული ღონისძიებათა სამსახურს, რომელიც გვერდზე დამიდგა ამ პროექტზე და ხვალინდელი დღის პრეზენტაცია გამართება სიყვარულის ქალაქში. აი ხვალ გვაინტერესებს, ვიცი რომ რაღაცა ორიგინალური სანახაობა ელოდება. დიახ, უბრალოდ ეს არის დახურული კონცერტი. სამწუხაროდ არავის არ აქვს საშუალება რომ იქ მოხვდეს, გარდა შემოქმედებითი ჯგუფისა, მაგრამ შემდეგში უკვე ძალიან მალე თბილისში გამართება უკვე დიდი კონცერტი, სადაც ყველა შეიძლება იქ დასწრება, ასევე დისკი ჩაეშვება გაყიდვაში ხვალიდან უკვე მაღაზია ტაქსელში და ხვალ არის სასტუმრო კაბადონი გაიხსნა, ეს ძალიან მაღალი დონის სასტუმრო, ბატონი ლაშა პაპაშვილის კომპანია RedX-ის მეშვეობით, სადაც გამართება ძალიან ორიგინალურად ეს ყველაფერი. და დიახ, რა დაუყოვნეთ ალბომს, ბოლო სიმღერა როგორც ვიცით მიუძღვით ქარიშვილს და საკმაოდ ორიგინალურ მისი შექმნის ისტორია რომ გქვით. იცით, ერთ-ერთ დილას გავიღვიძე, დავინახე და აი ესე უცბათო წამოვა მუზა ფრაზა. საჩუქარო ღვთისაო, აი ეს დამებადა ეს ფრაზა.
მომენტალურად გადავიდა ფურცელზე ლექსი. ანუ ეს ის შემთხვევა, ხოლოდან ხოლოდ ერთი შემთხვევა, ჯერჯერობით რომლის ლექსის ავტორიც მე გახლავ ვარ. მუსიკას და ლექსის მე მეკუთვნის და ეს ალბათ იმ უდიდესმა სიყვარულმა და იმ გზნობამ, რაც საერთოდ ყველა ადამიანს შვილთან აკავშირებს და მე მიხარია რომ სწორედ რომ ამ სიმღერით თავდება ეს ალბომი, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე ძვირფასია. ძალიან დიდი მადლობა. მოისმენს დისკის მფლობელი ყველას მე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მომზადებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მე ქრონიკა პლუსის მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლდათ მომღერალი დავით არჩვაძე. ფერისუბლის მელოდიები კი ბათუმის წარმატებული პრემიერის შემდეგ თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზის სცენაზე გათამაშებდა. გათამაშდება მუსიკის თანამშრომელი რეჟისორი